ლაშა კალანდაძის ნამუშევრების პერსონალური გამოფენა რუსთავში. ჩემი მეგობარი ქალაქი, ასეთია ოთარ ჩარტიშვილის სახელობის გალერეაში გახსნილი ექსპოზიციის სახელწოდება. გამოფენა რუსთავს ეძღვნება და ის ერთი თვის განმავლობაში ყველასთვის ღია იქნება. რუსთავის ხელოვნების გალერეა ერთი წლის წინ ნინო ლაცაბიძის ინიციატივით გაიხსნა. გამოფენას ქვია ჩემი მეგობარი ქალაქი და თვითონ სახელი ამბობს მოსაყოლს, ესე ვთქვათ, წარმოდგენილია 30 ნამუშევარი. მე ბედნიერი ვარ, რომ ჩემს ქალაქში მაქვს კიდევ ერთი გამოფენა. გალერეა მასპინძლობს რუსთავზე შეყვარებულ ახალგაზრდა ადამიანის ნამუშევრებს, სადაც მის ფერწერულ ტილოებში წარმოჩენილია ჩვენი ქალაქის სხვადასხვა უბანი, რაც ჩვენს ბავშვობასთან, ჩვენს დღევანდელობასთან არის დაკავშირებული. ჩვენ კი, რა თქმა უნდა, გვიხარია ის ფაქტი, რომ რუსთავის მერიის გუნდი ვქმნით სწორედ ისეთ შესაძლებლობებს, რომელსაც ეს ნიჭიერი ადამიანები იყენებენ.